და ასე აუფასურებენ თავიანთ ქუაში. რა ის პიჯაკები? ის პიჯაკები ამოწყვიტა მთელი საქართველო. ბატონ სოსოს მითა მათ მეთქო, იქ იმასთან არ აკურცაქმე. იქ ბატონი სოსო ძის მათ მე ვერ ხედავს. კი, არის ბატონი სოსო შატბერაშვილი. ქუაში ძის ხო სტუდიაში ვის ურიგდება? ვისთან თანხმობას, ვისთან აპირებს? თუ სამომეზურავის ურიგდება და ეთანხმება ცხოვრებაში გავიგე. ვისთან აპირებს, ვის უთანხდება, ვისთან შერიგობს, შერიგებას ვისთან აპირებს? უპასუხო ბატონო სოსო. ვისთან აპირებს ეროვნულ თანხმობას, ერთი მიხარ ბატონო სოსო. მე თქვენ ძალიან მადლიერი ვარ მიშას რეჟიმის დროს თქვენი მხარდაჭერისთვის და არაერთი მხარდაჭერისთვის. მაშინ ეს გმირობა იყო და სიკვდილზე წასვლა და მე სიკვდილამდე მართლა მადლიერი ვიქნები თქვენ. ვის ურიგდებით ერთი მითხარით? რაზე ხართ თანახმა? ჯერ მოგესალმებით. ხდება რომ ითხოვდა უკვე. კი ბატონო. ქალბატონო რუსუდან მოგესალმებით. მე მინდა თქვენ იცით ეს, მაგრამ მე მინდა საზოგადოებას შევახსენო, როდესაც ჩემი ძალიან დიდი თანამოაზრე და მეგობარი გურამ შარაძე ხეცურად მოკლეს. პირველი, აი პირდაპირ მინდა ვთქვა, როგორც კი ტელევიზიით გავიგე, პირველი მე მივედი ადგილზე და ვიცი ეს ყველა არა ეს აღნიშნა შერიგებაზე გეკითხა. რა შეეხება შერიგებაზე? მე ზოგადად ვთქვი რუსუდა, რომ ზოგადად შერიგების ზოგადად ვისთან, ვისთან ზოგადად ვისთან? ზოგადად საერთოდ, აი მე გადაცემის დასაწყისში, დავიწყე. მე გადაცემის დასაწყისში მოვიყვანე ჩემი ბიოგრაფიიდან პატარა მაგალითი. ახალგაზრდობაში ჩხუბი მომივიდა, რომელიც დამთავრდა შერიგებით. ზოგადად შერიგების წინააღმდეგი არა ვარ მეთქი და ისიც აღნიშნე, რომ პრეზიდენტის სასახლეში გუშინ ყველაზე მთავარი, ვინც იქ უნდა ყოფილიყო, ნაციონალური მოძრაობა არ მოვიდა. თან ხოვენ ხარდათ რომ არ მოგიწია შერიგება რა? ვერ გავიგე, გამაგებინე, ვის ურიგდებით? ამას გეკითხებთ, გუშ დათხარტელები. ვის ურიგდებით კონკრეტულად? ჩემ გიძლიათ მითხრათ, ნინო ბურჯანაძე შეურიგდით, გავიგე და ნახე. იქ ვიღაცები იყო, გავიგე და ვინახე. სარდაშვილი არ იყო, რო ყოფილიყო ურიგდები ნაცმოძრაობას? არა, სარდაშვილი კი არა, სარდაშვილი. ამას ისე ჩემი და ქვეყნის ბედი და სარდაშვილი ვერ იქნებოდა იქ, სარდაშვილის პარტია არ იყო, არ ესწრებოდა. არ ესწრებოდა და ალბათ როგორ ურიგდებით? ალბათ, მე წეღან ბატონ გრიშაუნიანთან მქონდა შეხვედრა და სვანეთშიო, ესეთი სვანეთში ესეთი წესი არისო, ძალიან დიდი დაპირისპირებული მკვლელობით და სისხლის საღებით დაპირისპირებული ოჯახები რო რიგდებიანო, იქ ეკითხებიანო, შესარიგებელი პირი გააქვსო? რამე ისეთი ხო არ გიქნიაო, რომ მერე შესარიგებელი პირი არ კონდესო? და ეხლა მე რაც მეგი გოცირიძეს უსმინე ნაცმოძრაობის ერთ-ერთ სახეს, რაც იმას შეურაცხყოფა აყენა პრეზიდენტ ზურაბიშვილს, იმის შემდეგ მე არ ვიცი ის პარტია იქ როგორ უნდა მოსულიყო. აი ერთხოთ მიპასუხეთ, ვის ურიგდებით? თურა და გავაგზელებ და მე თქვენ სტუდიაში დაგეკითხებ. ვის ურიგდებით? ანუ ყველა უნდა შერიგდეს. თურა და პასუხი ეს გასაგებია, რომ